ის კოდი კვლავ პირდაპირ ეთერშია, ჩვენ საუბრობთ გულშემატკივრობაზე, ქომაგობაზე. ჩვენი პირველი სტუმარი გახდათ, შეგახსენებთ ბატონი ბიძინა ბარათაშვილი, ხოლო ახლა უნდა გადავინაცვლოთ უფრო ჩემთვის უფრო საინტერესო თემაზე და იმ სფეროზე, რომელსაც თქვენ ძალიან ასე გულშემატკივრობთ და რომელსაც მე ყოველთვის თვალს ვადევნებ თქვენს გადაცემებს და ძალიან ბევრ საინტერესო ინფორმაციას ვიგებ. ბატონი ლადო ტატიშვილი, რადიო წამყვანი, დიდი მადლობა გადაცემაში მოგზაურობისთვის. იმისათვის, რომ უფრო ლოგიკურად და ბუნებრივად გადავიდეთ ჩვენს მეორე ბლოგზე, მოგვიყევით პირველ რიგში თქვენი მექსიკის ნაკრებისა და გულშემატკივრობა. თქვენი მოგესალმებით, მეგობრებო, მოგესალმები ჩვენს ტელემაყურებელს. თქვენი პირველი სტუმრის შემდეგ ფეხბურთზე რო ვისაუბრო, ცოტა უხერხული იქნება, მაგრამ იყო ეს ასე ნამდვილად, ეს არის რაღაცა ერთგვარი ბავშვობის, არ ვიცი, ფსიქოლოგიური ტრავმა შეგვიძლია დავარქვათ, მაგრამ ნუ ჩემი პირველი ფეხბურთთან შეხება ეს იყო მექსიკის ნაკრები და მანუელ ნეგრეტეს გოლი, რომელიც დღემდე ერთ-ერთ საუკეთესო გატანილ გოლად ითვლება და აი მის შემდეგ უბრალოდ თორე რო გითხრათ ეხლა რომ ესე ვთქვა თავგადადებული ფეხბურთის გულშემატკივარი ვარ, ნამდვილად ტყუილს ვიტყვი. ბავშვობის ემოცია რამდენი დამჭა დღემდე და ძალიან ესე ვთქვა სიმპათიით ვარ ამ ნაკრების მიმართ განწყობილი როცა თავდება მოკლედ თქვენი რა თქმა უნდა. ხო, მაგრამ ახლა რა საინტერესოა როგორი მძაფრი შეიძლება იყოს ბავშვობის განცდა რომ იმის მერე ნებისმიერ შემთხვევაში როდესაც ფეხბურთი იქნება ტელეეკრანზე და მექსიკის ნაკრები გამოჩნდება რაღაცნაირად მაინც იქით გინდა არ გინდა ასე ხდება. რა ხდება ამ შემთხვევაში იმ თემასთან დაკავშირებით, რაზე სასაუბროთაც მოგიწვიეთ. ჯაზი როგორ შემოვიდა? ეს იყო რაღაც უშუალოდ ჟანრით დაინტერესება პირველივე ეტაპზე თუ მაინც რადგან აკრძალული ხილი იყო, შეიძლება ასე ითქვას, ამასთან მიახლება გინდოდა. იცით როგორი რამ არის? ნუ იმ დროს მე რომ დავიწყე ჯაზის მოსმენა, ეს უკვე ასე ვთქვათ აკრძალული ხილი ისე არ იყო. მაგრამ ეს იყო უბრალოდ სამყარო, რომელშიც შევედი და აღარ მინდა იქიდან გამოსვლა. ეს არ არის გულშემატკივრობა, იცით, ეს არ არის არც ფანობა. მე ზოგადად კიდევ ერთს ვიტყვი, რომ ფანებს და გულშემატკივრობას ერთმანეთისგან ძალიან განვასხვავებთ, იმიტომ რომ აბსოლუტურად სულ სხვადასხვა ეს ჩემთვის. ფანი ზოგადად არ მიყვარს რაღაცის მიმართ, რომ რაღაცა ფანი ხარ და გაფეტიშებული რო გაქვს რაღაცა იქნება ეს საგანი თუ იქნება ეს ადამიანი, იმიტომ როგორც წესი, შენ ამ დროს სიამოვნებას ვერ ღებულობ. და ჩემთვის აი ის, რაზეც ჩვენ ახლა ვსაუბრობთ, ეს არის პირველ რიგში, რომ მე უნდა მივიღოს სიამოვნება ამით. რომ ამან მე მომცეს რაღაც და არა ის, რომ დავჯდე, თავში ხელები შემოვირტყა, დავიწყოს ლუქუნი და ტირილი და ვაიმე და ვიღაცა ადამიანზე, რა ვიცი, იქ ვილოცო. რა თქმა უნდა, ეს ასე არ არის. მე აქ ამ შემთხვევაში ადამიანების გულშემატკივარი არ ვარ, მე ვარ იმ შემოქმედების გულშემატკივარი, რასაც ეს ადამიანები აკეთებენ. ხშირ შემთხვევაში ზოგიერთი მუსიკოსის რაღაცა მომწონს, რაღაცა საერთოდ არ მომწონს და ვამბობ ხოლმე რომ ეს ამის გამკეთებელმა ეს როგორ გააკეთა, ეს როგორ ჩაწერა, ხო? აი მე არ მიყვარს საერთოდ როდესაც მუსიკაზე ვსაუბრობთ, კონკრეტიზაცია და ასე ვთქვათ ჟანრებად დაყოფა. ნუ მუსიკა მთლიანობაში ის ყველაფერი რაც ჩვენ ასეთ დიდ სიამოვნებას გვანიჭებს და მაინტერესებს ჯაზით დაიწყო თუ არა თქვენი ასე ვთქვათ სიყვარული ამ დარგის მიმართ თუ აი ქრონოლოგია რომ მოგვიყვეთ, უბრალოდ საიდან გაჩნდა მუსიკა თქვენთვის ასეთი საყვარელი? ჩემთვის მუსიკა ეს არის ზოგადად მოდის მუსიკის ჰანგები შეიძლება ითქვას ოჯახიდან, დედაჩემი პიანისტია, შესაბამისად მუდმივად ეს ბავშვები, ეს ზოგიერთი ნიჭიერი, ზოგიერთი როგორც ხდება ხოლმე უნიჭო, რომელიც უფრო გამახსოვრდება, იმიტომ რომ ეს იყო დედაჩემისთვისაც ტანჯვა, იმ ბავშვისთვისაც ტანჯვა და ოჯახის წევრებისთვისაც ტანჯვა. შესაბამისად, ნუ ეს იმდენად ჩემში იყო და ეს რაღაცა ეტიუდები, ეს ჩერნი, ისენი, ნუ ვიცოდი აქედან. განათლება მუსიკალური არ მაქვს, მე პირადად ასე მიღებული, მაგრამ ნუ ამ წრეში რო ტრიალებ, ხო გინდა თუ არ გინდა, ხარ აქ და გესმის ბავშვობიდან ეს ეტიუდები, ეს კომპოზიტორები. შესაბამისად, ამის მერე დავინტერესდი, იმიტომ რომ მქონდა რა ბედნიერება, რომ მქონდა სახში არაჩვეულებრივი ფირფიტები, ვინილის ფირფიტები, რომლებიც დღესაც ასევე ჩემს კოლექციაშია და დავიწყე ამის ყველაფრის ნელ-ნელა მოსმენა. ზუსტად მახსოვს ჩემი პირველი კლასიკური ნაწარმოები აკადემიური მუსიკის, ანუ ეს იყო ლისტი, რომელიც პირველად მოვისმინე აი ვინილის ფირფიტაზე, მეორე რაფსოდია, ხოლო რაც შეეხება ჯაზს, ეს იყო არტურო სანდოვალი, იმიტომ რომ რატომღაც ის ფირფიტა ამოვიღე, მაშინ 8 წლის ვიყავი, მომეწონა რაღაც ისე იყო გაფორმებული და აი არტურო სანდოვალი დავიწყე, მე არ ვიცი, ბევრჯერ მაქვს მოყოლილი ალბათ, მაგრამ ნუ დღეს ამ ფირფიტას აწერია ჩემ მეგობარ ლადო ტატიშვილს არტურო სანდოვალისგან. ხო და ნუ ლისტმა ვერ მომიწერა ხელი სხვადასხვა ტექნიკური მიზეზების
გამო, მაგრამ ნუ ხდება ხოლმე ასე. ხო, საინტერესო ამ ამბავში ისიც არის, რომ რამდენადაც მახსოვს ეს ფირფიტა, ეს გამოცემა თავად ნანახი არ ქონდა სანდოვალს. არა, მან როგორი რამ იყო, იცი ფირფიტა არა, CD. მე მივიტანე არტურ სანდოვალს, რომ გავიცანი, ნუ ამ ფირფიტას ხელი მოაწერ და კიდევ ერთი CD ვანახე. და CD-ს ასევე არჩეულებრივი კოლექცია მაქვს, ყოველ შემთხვევაში მე ასე მგონია და რომ გადაშალა, კაცო უყურებდა, რაღაც მე სათვალე გაიკეთა მოიხსნა და მე ვთქვი, კაცო, რამე სისულელე ყوار მოვიდა. ამ კაცო და მომიბრუნდა და ლადო ერთი რაღაცა მინდა გთხოვოდა, ისმენთ მე ვუთხარ. ხვალო შეგიძლიაო კონცერტზე ადრე მოხვიდეო და აი ამისო ეს გარეკანიო და უკანა მხარეო გადამიღო და მომენტანო რომ გითხრა ხა ეს CD მაჩუქე ეს ჩარწერი არ მაჩუქებო შენო ისეთი კოლექციონი მე ვთქვა ნამდვილად ვერ გაჩუქებ გადაგიღებთ და მოგიტანთ მე ვთქვა იცი როგორი რამ იყო იქ აი როგორც იტყვიან ხოლმე გადაწერილი გადმოწერილი ნუ არ იყო ეს ორიგინალი რა თქმა უნდა მაგრამ იქ ეწერა რაღაცა ისეთი ნიუანსები და შემადგენლობა ყოველი ტრეკის მერე როგორც ეძახიან ნამდვილ ორიგინალ დისკში ეს არ წერია და ამაზე გადაირია ეს ძალიან მნიშვნელოვანია ჩემთვის და რომ მივიტანე რა თქმა უნდა ხა მას მივაყოლე ქართული ღვინო როგორც ესე ხო და აქცევ დაპატიჟე ხო გახსოვთ იმ ფილმიდან ხო და ასე იყო ეს ამბავი და ნუ ჩამომართვა ხელი და მერე სადაც ქართულს შეხვდება ჩემთვის დიდი პატივია რომ მოკითხებს მიგზავნის ხოლმე ეს არაჩვეულობა ესე იგი დაამახსოვრეთ მას რა თქმა უნდა უფრო იმით დავამახსოვრე რომ ბევრი რამე მოუყევი ისეთი მის შემოქმედებაზე რომ ესე მეკითხებოდა მე თვითონ არ ვიცოდიო მეუბნებოდა მიყვება აი ვინილები ახსენეთ თქვა ეხლა ყველაფერი ვითარდება ძალიან სწრაფი ტემპით თითქმის ყველაფერი იცვლება თუმცა კი მაინც მოდა ბრუნდება და აი დღეს მაგალითად ძალიან მოდაშია უკვე ვინილებით ამა თუ იმ კომპოზიციის მოსმენა და თვითონ ეს საკრავები უკვე როგორც ინტერიერის ნაწილი ასე იყენებენ მე როგორც ხვდები თქვენ ალბათ უპირატესობას მაინც ვინილებს ანიჭებთ თქვათ ვიდრე ციფრულ ვერსიებს მაგრამ ვერ გავექცევით ალბათ იმ განვითარებას ტექნოლოგიებისა რაც დღეს ხდება გეთანხმებით ეს ასეა თუმცა არის რაღაც რაც უშუალოდ მხოლოდ ჩემზეა დამოკიდებული და იქ არავის არ ისაქმებოდა ეს არის ის სამყარო რომელსაც მე ვქმნით თუნდაც ჩემთან სამუშაო ოთახში როცა რაღაცას წერ ხო ან თუნდაც სახელოსნოში როცა რაღაცას ვხატავ ამას ყველაფერს უსმენ ეხლა რაც შეეხება აი ამას აი ვინილის ფირფიტას ბედნიერი ვარ მე ზოგადად იმით რომ რაღაც გონია რომ არ ვარ არასდროს მოდასაყოლილი ადამიანი იმიტომ რომ არის ის კიდევ ერთხელ ვამბობ რომ ეს არ არის უბრალოდ ის რომ ვისმენ ეს არის ის სამყარო სადაც მე ყოფნა სიამოვნებს რაც შეეხება ვინილის ფირფიტას აქ არის იმდენად ინტიმური რამ რაც იმ დროს მხოლოდ შენ და უცბად გონია რომ შენ წინ ზის ის შემსრულებელი ან რაღაცა ის შენი წარმოსახვები რომელსაც რაც გინდა რომ დაინახო შესაბამისად აი იქ ხდება უკვე ისეთი რამ სადაც სხვას არავის არაფერი არ ესაქმება თუნდაც ზოგიერთი ძველი ფირფიტა რომელსაც რაღაცა ხრიალი მოყვება ის ხრიალიც კი აუცილებელია იმიტომ რომ ისიც იმ დროს იმ მუსიკის შემადგენელი ნაწილია და ის რო არ კონდეს ნუ იმ კაპიკია იმის ფასე იმიტომ რომ მე შემიძლია ვთქვა რომ რაღაცა რაც ვინილის ფირფიტა მაქვს ის ასევე CD-ც მაქვს კოლექციაში მაგრამ სხვაობა არის რადიკალურად განსხვავებული აი მე არ ვიცი რას უნდა შევადარო მე შემიძლია შევადარო ეს მე მიჭირს ყოველთვის პლანშეტით ვთქვათ მით უმეტეს სწავლის პროცესში მუსიკის შესწავლა ყოველთვის მირჩევნია ნოტი ფურცლიანი ასევე წიგნის შემთხვევაშიც ვერაფრით ვერ მივეჩვიე სხვადასხვა მოწყობილობებზე ამა თუ იმ წიგნის კითხვას და მე მახსენდება ახლა ჩვენი წინა გადაცემის სტუმარი ცოტნე ზედგინიძე რომელიც ბერლინში იყო ბარენბოიმთან შეხვედრაზე რომელმაც აუცილებლად თხოვა რომ ჩაწერა ნოტების ისწავლოს ფურცელზე და არა ციფრული ვერსია თუმცა ესეც როგორც აღვნიშნე ვერ გაექცევი ამას შეიძლება დროის უქონლობის გამო ან სხვადასხვა მიზეზების გამო შეგაწყვეტებ ძალიან დიდი ბოდიში მაგრამ მე მაინც მგონია რომ შემოქმედი ადამიანი არის თავისუფალი შემოქმედება ეს ის სფეროა, სადაც ყველაფერი მოსულა. მკვლელობაც კი. მე გულისხმობ იმას, როცა ავტორს უნდა რომ ვიღაცა მოკლას თავის ნაწარმოებში და არავინ ამაზე არ დაიჭერს და არაფერს არ როგორც სასახდება. როგორც ეს არის ის სამყარო, სადაც ყველაფერი. შესაბამისად, აქაც გონია რომ თქვენ თავისუფალი ხართ იმაში, გინდათ ციფრულად გააკეთებთ, თქვენ როგორც გრძნობთ თავს კომფორტულად, აი ესე უნდა მოიქცეთ. მე არ ვიცი და არ მწამს და არ მჯერა ამ შემთხვევაში მე თვითონ შეიძლება ითქვას რომ ლექტორი ვარ და უამრავი სტუდენტი მყავს და შეიძლება ამას ახლა არ უნდა ვამბობ, რასაც ვამბობ, მაგრამ ეს უნდა ვთქვა რომ არ არსებობს შემოქმედებაში წესები და არ მჯერა მე იმ პედაგოგისა რომელიც ეუბნება რომ ესე თუ არ გაის ასე არ შეიძლება. რას ნიშნავს არ შეიძლება? ასე თუ არ ჩამოუშვა ამ ხაზს და ჭრილს აქედან არ გააკეთებ არ შეიძლება. რას ნიშნავს? ხედვა როგორია შენი? აი სწორედ აი ჩემი ხედვა რაც არის ის ვინილის როგორ შეიძლება ხა ვიღაცა მოვიდეს მიუხედავად იმისა რომ თანამედროვე სამყაროა და ყველაფერი ვითარდება და მე ვიცნობ ძალიან ბევრ ახალგაზრდა შემსრულებელს რომლებიც აბსოლუტურად სულ სხვა რაღაცა ტექნიკაზე არიან გადასულები მაგრამ
ვერც მე ვერ ვეტყვი რომ ეს რა არის, ამის როგორ უსმენ და ვერც ის ვერ მეტყვი, ამას როგორ უსმენ. მით უფრო რომ ვისაც გზიამონებს და სადძნობ თავს კომფორტულად. მით უფრო რომ ერთი მეორეს არ გამორიცხავს და არაფერი არ შესანიშნავი შემავსებელი არ შეიძლება გამორიცხავს. იყოს ერთმანეთს. და მე კიდე ერთ რამეში ვერ დაგეთანხმებით თქვენ ბრძანით. მუსიკა, ჩემთვის მუსიკა მხოლოდ ჩემთაც არის მაინც მნიშვნელობა და გაშტოებას და გაყოფა არის კი. აი მაგალითად რაში ჩვენ ცოტა ჩვენ თემას ახლა გულშემატკივრობის გადავუხვიეთ, მაგრამ უბრალოდ მაინტერესებს რა მე არ მინდა არავის ესე ვთქვათ მივაყენო შეურაცხყოფა და არავინ ესე ვთქვათ არ გამიბრაზდეს, თუმცა სიტყვაზე ვამბობ, აი ის სამყარო, რასაც აკადემიური მუსიკა და ჯაზი ქვია და როკის რაღაც ნაწილი, რომელსაც ისევე ამ ორეულში ჩავაგდებ, ხო? ну ვერაფრით ვერ ვიტყვი რომ მუსიკა შეიძლება უწოდო რაღაცა ეგრეთ წოდებული პაპსას რასაც ეძახიან თუ და პოპკულტურა არ არის ცუდი პოპკულტურაში არის ძალიან მაგრამ აი ესე თქვა აი პაპსა და ჩემთვის გაუგებარი მაგრამ ეს ჩემთვის მაგრამ ეს სულაც არ ნიშნავს რომ ცუდია ჩემთვის გაუგებარი აი ეს ჰიპ-ჰოპ კულტურა რომელსაც ბოლო პერიოდის კულტურა და საერთოდ ზოგადად 90-იანი წლების ბოლოდან მოყოლებული დღემდე უკვე რაღაცა ძალიან ჯაზიც კი ძალიან გამარტივებულია. ჯაზი საერთოდ ძალიან გამარტივდა უკვე 80-იანი წლებიდან მოყოლებული, აი ძალიან სიღრმე დაკარგა საერთოდ, მაგრამ ნუ ეს ჩემთვის კიდევ ერთხელ ვამბობ, არ ნიშნავს იმას, რომ ცუდია. არ არის ეს არავითარ შემთხვევაში ცუდი, მაგრამ მე ჩემთვის არის განშტოებები, ესე ვთქვა, ჟანრობრივად. აი ისევ დაუბრუნდეთ ჯაზ გულშემატკივრობას. ცხადია ჩვენ ვსაუბრობთ ფირფიტაზე, ვსაუბრობთ CD-ზე, ვსაუბრობთ ციფრულ მატარებლებზე, მაგრამ ცხადია რომ ყველაზე მნიშვნელოვანი მაინც არის ცოცხლად ყველაფრის მოსმენა, მით უფრო ჯაზში, სადაც იმპროვიზაცია არის უმნიშვნელოვანესი ნაწილი და რადგან მაშინ რთული იყო ან პრაქტიკულად შეუძლებელი იყო იმ ადამიანების მოსმენა, ვის ფირფიტებს სახში უსმენთ. საინტერესოა რას ისმენდით ცოცხლად, როგორ ვითარდებოდა ჯაზი საქართველოში, რას სთავაზობდნენ ქართველი ჯაზმენები, პიონერები ქართული ჯაზის, ქართულ მსმენელს. ესე იგი, მოდით ასე დავიწყოთ, რომ საქართველოში მიუხედავად იმისა, რომ ჯაზი ძალიან პოპულარული იყო და ამით ჩვენი ქალაქი გამოირჩეოდა და კიდე რამდენიმე ქალაქი საბჭოთა კავშირში, ხო? მათ შორის ბედნიერებაა ის, რომ ყავდა ამავდროულად ძალიან კარგი შემსრულებლები, ვინც თავიდან ბაძავდნენ, ესე ვთქვათ, სხვა ჯაზ შემსრულებლებს, მაგრამ ესეც არ არის ცუდი და შემდეგ უკვე დაიწყეს რაღაც თავისი მუსიკის შექმნა. მართალია, ამან ფეხი ვერ მოიკიდა და ეს მსოფლიო მასშტაბით ვერ გახდებოდა სხვადასხვა მიზეზების და გამო, მე მაინც მგონია, რომ როგორც ჩაკრულოს ვერ იმღერებს უცხოელი ისე ქართველმა რაც არ უნდა ეცადოს თელონიუს მონკი ვერასდროს ვერ გახდება, იმიტომ რომ იქ უნდა იხარშებოდე იმ ბარებში, იმ ბნელ ბარებში, ცუდი ვისკით და აკროლებული სიგარის კვალმში უნდა ეხვეოდე, რომ ეს შეიგრძნო და დაუკრა. მაგრამ ცდელობა რომ იყო ეს არის ძალიან კარგი. მაგრამ ყველაზე დიდი ნაბიჯი ალბათ და მე ვამბობ ამას, რომ თუ კი ვინმე მკითხავს მე რომ ყველაზე დიდი ქართველი ჯაზ შემსრულებელი ვინ არის, რომლის ესე ვთქვათ დიდი გულშემატკივარი ვარ მე და მე ვამტკიცებ თან ამას რომ ის ქართველიც არის, ეს არის ვაგიფ მუსტაფაზადე. ეს არის უდიდესი პიანისტი, ეს არის ის რომლის შემოქმედების ფანი ვარ, შეგვიძლია ასე დავარქვა. მაშინ საინტერესოა, აი ცხადია მონკი სხვა განზომილება, მაგრამ ხო გარემო პრინციპში დიდად განსხვავებული არ იყო საბჭოთა კავშირის პერიოდში მოღვაწეობდა და ძალიან მნიშვნელოვანი შემსრულებელი არის არა მხოლოდ თავისი ქვეყნისთვის, არამედ მთლიანად ჯაზ სამყაროსთვის. რატომ მიიჩნევ მაინც რაღაც ისეთ ადგილობრივ მოვლენად? ვის? ჯაზ ზოგადად, იცით რა არის? ჯაზი ადგილობრივი მოვლენაა, როგორც შემსრულებლები. მაგრამ მოსასმენად ეს არ არის ადგილობრივი. მაგას არ მეკითხებით, ანუ რატო ამერიკულიო მეკითხებით. თუ არსებობდა ვაგიფ მუსტაფაზადე, რომელიც იმ გარემოში არ დაბადებულა და არ გაზრდილა. გეტყვით რა სხვაობაა. ვაგიფ მუსტაფაზადემ გააკეთა ის, რაც შეიძლება ჩავთვალოთ ჯაზის ისტორიაში ერთ-ერთ კიდე რევოლუციად. მან გაბედა და მან დაუკრა თავის ჯაზი. მან ამავდროულად გამოუცხადა თავისი პროტესტი არა მარტო საბჭოთა კავშირში იმ პერიოდის მუსიკას, არამედ ზოგადად ჯაზს და დაუკრა თავის ჯაზი. ეს ერთეულების ხვედრია, ის გენიოსი იყო.
და მან ეს შეძლო და აიყვანა ძალიან დიდ დონემდე, რაც მანამდე და მის შემდეგ უკვე ვერავინ ვეღარ გააკეთა. იქ დასრულდა ის. მაგრამ ბედნიერება ის არის, რომ მან თავის ოცნება სწორედ თბილისში აისრულა და პირველი ჯაზ ტრიო თავისი ჯაზ კავკას, რომელსაც დაარქვა დათო ზაყურაშვილი კიდე არაჩვეულებრივი კონტრაბასისტი, სწორედ აქ გააკეთა. და საბედნიეროდ არსებობს ჩანაწერები, რომლის მოსმენაც შესაძლებელია, მათ შორის YouTube-ზეც სხვა პლატფორმებზე ხელი არ მიგიწვდებათ, YouTube-ზეც არის. მას ასევე ქართველი მეუღლე ყავდა და დღეს ძალიან ცნობილი და პოპულარული აზიზა მუსტაფაზადე, რომელიც ასევე მამის საქმეს აგრძელებს, როგორც დღეს უყვართ ხოლმე ჩვენებს თქვა და ყველაფერს ჩვენ მივიწერთ, ნახევრად ქართველია თუ მთლიანად. ბატონო ლადო, შესაძლებელია თუ არა, ან თუ გქონიათ მსგავსი გამოცდილება, რომ გენახათ ადამიანი რომელიც ჯაზის მოყვარულია და ძალიან გავს იგივე ფეხბურთის გულშემატკივარს, რომლებიც გამოირჩევიან თავისი კომაგობით. იცით რა არის? ამ შემთხვევაში არ შეხვედრილ ვარ. არა, არ შეხვედრილ ვარ. შეიძლება არიან, მაგრამ მე პირადად კი რაღაც რაღაც წამოწდა ისეთი რომ ისევ და ისევ ვიღაცას უნდა ვაწყენინო. ხვდები და იცით როგორი რამ არის? მეგობრებო, ეს მუსიკაშიც არის ასე, რა თქმა უნდა, არ იფიქროს მარტო ფეხბურთში, მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ მუსიკას სჭირდება კიდევ სხვა რამ, ეს არის ინტელექტი. სადაც ინტელექტია, იქ არაფრის გაფეტიშება და გაგიჟება არ მოსულა. იქ არის კიდევ ერთხელ ვამბობ ის, რომ შენ რაღაცა გაიგო, რაღაცა სამყაროში იბოგზავრო და ის მუსიკა რო დამთავრდება, გამოვიდეს და დამთავრდა. და არა ის, რომ ვიღაცა რაღაცის გამო მოკლა, იმიტომ რომ ისტორიაში შეხვიდე, რომ დარწმუნებული ესეთი ადამიანი ალბათ იმ მუსიკით ვერც კი ღებულობს სიამონებას და ალბათ ის ფეხბურთის ფანიც იმ დროს ფეხბურთით ვერ ღებულობს სიამონებას. მე ესეთი განცდა მაქვს. არ შეიძლება ასე. შეიძლება თუ არა ეს იმითი ავხსნათ, რომ უფრო ინტიმურია ზოგადად მუსიკა და მასთან ურთიერთობა. კი, არის, მაგრამ მუსიკაშიც ხო რამდენი ფანატიკოსი ვიცით. ხო, ახლა ვახსენე ახლა მკვლელობა, ხო, ლენონის მკვლელი იგივე და ბევრი იყო ასეთი, ვინც რაღაცა თავდასხმა გააკეთა თავის კუმირზე, ნუ ხდება ასე და გავიხსენოთ ბიტლომანები, რომლებიც დღემდე მოყვებიან და დღემდე ტირიან, ხო, თუნდაც და ელვის პრესლი ფენომენი რა იყო საერთოდ და კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ მე ამის არ წამს. ეს არ ნიშნავს, რომ მე მართალი ვარ, ან რაღაცა მორალს ვკითხულობ, იმიტომ რომ თავად მძულს მორალისტები, მაგრამ ნუ მე რასაც ვუყურებ, ამას ესე მგონია, რომ ის ადამიანი იმ დროს ვერ გებულობს ეს სიმღერა რაზეა, ან ის მუსიკა რაზეა, ნუ მე ასეთი განცდა მაქვს. იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ ჩვენ თუ გვინდა, რომ სულ ამას ვამბობ ხოლმე, რომ ჩვენი თვალი და ჩვენი ყური უნდა იყოს მედიატორი ჩვენ სულთან და გულთან. ჩვენ უნდა ვისწავლოთ გულით მოსმენა და სულით დანახვა. სხვა შემთხვევაში ვერ გავიგებთ ვერაფერს და დავრჩებით აი ესე ზედაპირულზე და მტკიცებ ხანდახან ერთმანეთი ორი ადამიანი უმტკიცებს რაღაცას ვის რომელი უფრო უყვარს, მაგრამ რო დადგე იქ და მოусმინო და ერთი კითხვა დასვა, მიხვდები რომ არც იმანიც ის რატო უყვარს და რისთვის უყვარს და არც ის მეორე რატო იცავს იმისგან იმას. ვერ გრძნობთ რატომ უყვარს, ხო? არის ესეც რაღაცა. საუბრის ბოლოს მინდა ვიკითხო ჯაზის მსმენელზე. დიახ. რა გამოარჩევს ჯაზის მსმენელს? და გამოარჩევს თუ არა საერთოდ ჯაზის მსმენელს? რა თქმა უნდა გამოარჩევს. ზოგადად მე შემიძლია ვთქვა, რომ ყველა მიმართულებას თავისებური მსმენელი ყავს. როგორც აკადემიურ მუსიკას, ისევე ჯაზს, ისევე აღმატებული არ ამით ფილმებზე. არა, რა თქმა უნდა მესმის. აქ პლუს უნდა იცოდე პლუს კიდე უნდა გქონდეს რაღაცა, როგორც დღეს ძალიან პოპულარულია თქო, ბექგრაუნდი. იმიტომ რომ არსებობენ მუსიკოსები, რომელსაც უბრალოდ ვერ დაждები და ვერ მოусმენ თუ იმის მიღმა არ იცი რა ხდება. ნუ არის ესე, ხო? სიტყვაზე ვამბობ, იგივე აკადემიურ მუსიკაში, იგივე რომელიმე ოპერას რო მოისმენ, ან რომელიმე სიმფონიას მოისმენ, ის ხო რაღაცა არის, რაღაცაზე აგებული, ხო? და მე ყოველთვის რაღაცა რომ მომწონს, მაინტერესებს მე და ვიწყებ ლიბრეტოს კითხვა და მე ვეძებ იმ რომანს თუ იმ ზღაპარს ის სიმფონია რაზე შეიქმნა და ხო, ამას ყველაფერს მნიშვნელობა აქვს. შესაბამისად, ეს კიდევ ერთხელ ვამბობ, ერთმანეთთან ჯაჭვური რეაქციით არის გადაბმული და ჯაზის მსმენელი ვერ გახდები ეგრევე, ჯაზის მსმენელად უნდა ჩამოყალიბდე და როგორც ჩემ ერთ-ერთ გადაცემას რადიოში ჯაზოფრენიას ვასრულებ ხოლმე ამ სიტყვებით, სულ ამას ვამბობ, რომ კარგი ჯაზ მსმენელი, კარგი ჯაზ შემსრულებლის სტოლფასია. სინამდვილეში მიზეზი რატომაც დაუსვია ეს კითხვა იყო, რომ აი ეს პასუხი დაგვეგო და ამით ასე ვთქვათ, წავსულიყავით ჩვენი საუბრის ფინალისკენ. ლადო, ძალიან დიდი მადლობა თქვენ. მობრძანებისთვის ძალიან დიდი მადლობა საინტერესო მოსაზრებების
გაზიარებისთვის და აი ჩვენ ორი სტუმარი გვყავდა ხო უკვე ამ გადაცემის მსვლელობისას საწინააღმდეგო მოსაზრებები გავიგეთ მათგან გულშემატკივრობასთან მიმართებით და ამავდროულად ორივე ძალიან საინტერესო. კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა ლადოს ჩვენს გადაცემაში სტუმრობისთვის. ხანმოკლე რეკლამა იქნება ახლა ჩვენს ეთერში და შემდეგ უკვე დაგიბრუნდებით ჩვენი გადაცემის მესამე სტუმართან მებონ უცუბიძესთან ერთად.